Didebeçkat. Estina prebidan gat mutsemuli tradiciuli dgesasstauli ari qoveltvis chven avnishnavt mesteyashi magas svanetchi titmis qola sofelshi da qola imashi ari mara svadasva periodebshi da chven ta dziritadat mesteyashi ari 14 februars lampari mzaddeba barbarobis dges qola ojakhidan ekhla gamodis upali da suli da upali erti ario და სულის ლამპარი მიგვაქვს სასაფლაოებთან, სადაც მიცვალებულები განისვენებენ. უფლის ლამპარი შემოგვაქვდა ვილოცებით ასეთნაირად, რომ აბა უფალო, შენს კალთაზე, შენს წმინდა ადგილზე ყოველთვის გვიმრავლოს და გვიდიდოს და გვიდღეგრძელოს. წმინდა გიორგის იქნება მთავარანგელოზის ლათინისმცემლის ეკლესიები სხვადასხვა არის, ყველა ეკლესიაში მიდის ეს თავისი. ძალიან ისეთი დღესასწაული არის, იყო მაგაზე ის, რომ ეს ცეცხთაყვანის მცემლობი და ის არის, მაგრამ არა, ეს მე დროთა განმავლობაში წამოვიდა უკვე ისეთ წმენაში, რომ არავით არის ცეცხთაყვანის მცემლობა და ჩვენთან კიდო მიცვალებულს როცა მივაბარებთ მიწას დასაფლავების დღეს, იმ ღამეს ჩვენ ოჯახის ახლობლები, სანათესაო და რაღაცა, ოჯახიდან გაგვაქვს შეშა და მიგვაქვს სასაფლაოზე და ვანთებთ. აი რომ ღამდება იმ პერიოდისთვის ვანთებთ, იმიტომ რომ შეიძლება ეშინიაო ეხლაო და სულს გაათბობსო მაგიო და უფრო იმაშვებაო. აი ისეთი ნათქვამები არის ეხლა მაგის შესახებ, რომ აი შეიძლება შესწივდესო ეხლა ზამთარი. ყოველთვის ინთება ჩვენთან ეს ლამპარი. Მიცვალებულის სასაფლაოზე ინთება და წმინდა გიორგის და მთავარი ანგელოზის ნათლისმცემლის აგერმაცხოვრ ყველა ეკლესიაში თავისი უფლის სადიდებელი ლამპარი მზადდება ყველა ოჯახში. როგორი საოცარი ტრადიციები ქონიათ სვანებს და ჩვენ ჩვენის მხრიდან ერთადერთი დაგვრჩენია მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს ლამპრობა არ არის, მაინც გაგვანდეთ ეს არაჩვეულებრივი ტრადიცია, ეს შეიძლება ითქვა საიდუმლო, იმიტომ რომ ცოტა იდუმალებით მოცულიც არის ეს ტრადიცია, რომელიც საუკუნეებს ითვლის. ქონის ადამიანები ხართ, რომლებიც ამ ტრადიციებს არათუ არ კარგავენ, არამედ თაობიდან თაობაზე გადადის ეს სწავლება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამითაც მე ვფიქრობ, რომ სვანეთი კიდევ განსაკუთრებული კუთხე არის და მადლობა თქვენ. მეც მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ თქვენ თითქმის გიხდებათ მთელი საქართველოს კუთხეების შემოვლა. არის კარგება ეს ტრადიციული დღესასწაულები, არის კარგება ის ყველაფერი, რაც ქართულთან არის დაკავშირებული, რაც მართლმადიდებლებთან არის დაკავშირებული. მაგაში დიდი წვლილი მიგიწვით თქვენ პრაიმ შოუს, იმიტომ რომ თქვენი აი ძალიან დიდი გულშემატკივარი ვართ. დიდი მადლობა თქვენ, რომ ასეთ საოცარ ტრადიციას გვაზიარებთ დღეს. ჩვენ კი ვაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას და დილას ახალი სვანური თავგადასავალი გველის. თარიგზელთ, სილაანეშთ, ჩის.